ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მიმდინარე წლის 15 ივნისს გაიმართება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. პრეზიდენტი განკარგულებას ხელს მას შემდეგ მოაწერს, რაც პარლამენტის საარჩევნო კანონმდებლობაში დაგეგმილ ცვლილებებს დაამტკიცებს. გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკურმა ძალებმა, სადამკვირვებლო მისიებმა, საზოგადოებამ არ გაიგოს უცებ არჩევნების შესახებ, არამედ დაიწყოს არჩევნებისთვის დროური მზადება, მინდა მოგახსენოთ, რომ არჩევნები დაინიშნება მიმდინარე წლის 15 ივნისს. შესაბამის განკარგულებას მე მოვაწერ ხელს იმის მერე, რაც თქვენ პარლამენტი მიიღებთ საარჩევნო კოდექსს. თვითმმართველობა უმნიშვნელოვანესი არის ჩვენნაირი ეთნიკურად და რელიგიურად მრავალფეროვანი ქვეყნისათვის. რადგანაც ეთნიკური, რელიგიური, სოციალური ჯგუფების ეფექტური ჩართვა სახელმწიფოს მართველობაში თანამონაწილეობის შეგრძნების გაზრდა, იმისი შეგრძნება, რომ რეალურად ყველანი ერთად მართავთ და ვანვითარებთ ჩვენ საერთო ქვეყანას, არის ის, როგორც რეალურად შეიძლება აყვავდეს და გაძლიერდეს ჩვენი ქვეყანა.